ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია შეჩერებულია, თუმცა ხელოვნებათმცოდნეთა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ ტაძარმა თვითმყოფადობა უკვე დაკარგა. რეაბილიტაციის შეჩერება კათოლიკოს-პატრიარქმა მოითხოვა და მიმდინარე სამუშაოებს საპატრიარქოსთან შეუთანხმებელი და თვითნებური უწოდა. პატრიარქი მეათე საუკუნის ძეგლში ჩაშენებული ლითონის კონსტრუქციის დემონტაჟსაც ითხოვს. ხელისუფლება დღეს აცხადებს, რომ რეაბილიტაციის დეტალებს სიამოვნებით გააცნობს საზოგადოებას, თუმცა წლებია საზოგადოების პროტესტი ხელისუფლების ყურადღების მიღმა იყო დატოვებული. პრეზიდენტი ჯერ კიდევ ორი თვის წინ არწმუნებდა საზოგადოებას, რომ ბაგრატის ტაძრის რესტავრაციის პროექტი იუნესკოსთან შეთანხმებულია. მეათე საუკუნის ტაძარი საერთაშორისო ორგანიზაცია მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიიდან საფრთხის ქვეშ მყოფ ძეგლთა ნუსხაში სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებისთანავე გადაიყვანა. საერთაშორისო ექსპერტთა რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობამ კი ასეთი შედეგი გამოიღო. ბაგრატის ტაძრის ავთენტურობა იმდენად შეცვლილია, რომ აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმს, რომლის გამოც მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. იუნესკოს წინასწარი დასკვნა არა, მაგრამ პატრიარქის საკვირაო ქადაგება ხელისუფლებისთვის საკმარისი გახდა მშენებლობა შეეჩერებინა. არც თუ ორაზროვან ქადაგებას პატრიარქის ბრძანებაც მოჰყვა, სადაც ილია მეორემ ტაძრის დასავლეთ მკლავისთვის მიშენებული რკინის კონსტრუქციის დემონტაჟი მოითხოვა. ავემგზავრეთ საპატრიარქოს საბჭო და ადგილზე ვნახეთ თუ რა ხდებოდა იქ. ეს დანამატები ჩვენთან შეუთანხმებლად. ჩვენ არც კი ვიცოდით ამის შესახებ. სამუშაოები ბაგრატზე შეჩერდა. ნიკავაჩეიშვილს მისივე სიტყვებით რომ თქვათ, იუნესკოს არაკომპეტენტური დასკვნის განმარტების შემდეგ იმის ახსნა უწევს, თუ რაში სჭირდება ბაგრატს ლიფტი. ის არის კიბის შუალეც იმისათვის, რომ მოხუცებს, ხანდაზმულებს გავაადვილდეთ მესამე სართულზე ასვლა. ის არ არის ტაძრის სივრცეში, ის არ ეკუთვნის საკრალურ სივრცეს. საპატრიარქოსთან ყოველთვის თანხდება ყველაფერი. კამერებთან ღიად საუბარს ერიდება ქუთათელ გაინათელი მიტროპოლიტი კალისტრატე, რომელიც ტაძრის რეაბილიტაციის პროცესში უშუალოდ იყო ჩართული და იქ მის პრეზიდენტსაც სამუშაოების მიმდინარეობას პირადად აცნობდა. მიტროპოლიტი პატრიარქმა გუშინ საკუთარ ქადაგებაშიც მოიხსენია და ბაგრატის ისტორიული მნიშვნელობა შეახსენა. გაეროს განათლების, მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაციის ხდომა ივნისის ბოლოს გაიმართება. შესაძლოა იუნესკომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხა ბაგრატის ხარჯზე შეამციროს. ქართველი ხელოვნებათმცოდნეები იზიარებენ იუნესკოს საერთაშორისო ექსპერტების მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ბაგრატის ტაძარმა ავთენტურობა თვითმყოფადობა დაკარგა. ისინი ამბობენ, რომ ამაში ნაწილობრივ დამნაშავეა როგორც სახელმწიფო, ასევე საპატრიარქო, რადგანაც 2008 წელს სწორედ სახელმწიფომ საპატრიარქომ მოაწერეს ერთობლივ შეთანხმებას ხელი, რომლის თანახმადაც ბაგრატი არა კონსერვირებული ძეგლი, არამედ მოქმედი ტაძარი უნდა გამხდარიყო. ეს არის აბსოლუტურად სხვა რაღაცა. ეს აღარ არის ბაგრატის ტაძარი და მე მაშინ ვთქვი, რომ ჩვენ ბაგრატის ტაძარი აღარ გვაქვს. ამიტომ იქ ახლა ლიფტს მიაშენებენ, გუმბათს დაადგამენ, იძამენ, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ბაგრატმა ის აუთენტურობა, ის კულტურული იდენტობა, ის რაც მახასიათებელი იყო ამ ტაძრისთვის, დაკარგა. ქართველი ანალიტიკოსების ნაწილი კი საუბრობს უნიკალური ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლის პოლიტიკურ დატვირთვაზე. ისინი ამბობენ, რომ ოქტომბრისთვის, მაშინ როცა ხელისუფლება, ასე ვთქვათ, ემზადება თავისი გრანდიოზული პროექტების წარდგენისათვის და პრეზენტაციისთვის, სწორედ მაშინ იყო დაგეგმილი ბაგრატის ტაძრის წარდგენა საზოგადოებისთვის განახლებული სახით. ჩვენთან საუბარში ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი ამბობს, რომ ხელისუფლება ყოველნაირად ეცდება დაითანხმოს საპატრიარქოს იმ პროექტზე, რომელიც სწორედ ახლა არის წარდგენილი ბაგრატის ტაძრის სარესტავრაციოდ. პატრიარქის განცხადება მისთვის სერიოზული დაკვირვება შეიძლება აღმოჩნდეს, თუ არ გაუწია ანგარიში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა უახლოეს დღეებში იქნება ძალიან სერიოზული მუშაობა პატრიარქზე, მის გარემოცვაზე, რომ ისინი დათანხმდნენ ამავე პროექტის გაგრძელდეს რესტავრაცია ძეგლისა. რაც შეეხება იუნესკოს მორის ხსნას, ის ივნისის ბოლოს გაემართება. ქართველი ხელოვნებათმცოდნეები და თავად საერთაშორისო ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ერთით ნაკლები გახდეს მსოფლიოს კულტურული და არქიტექტურული მემკვიდრეობის ნუსხა, იმდენად რამდენადაც საქართველოს მხარემ არაერთხელ დაარღვია იუნესკოს მიერ წარდგენილი მოთხოვნები ბაგრატის ტაძრის რესტავრაციასთან დაკავშირებით. მადლობთ, მახვაში კადუა საუბრობდა ბაგრატის ტაძრის შესახებ.